თანამედროვე ლეგენდარული ჯგუფები ერთ-ერთი არის დავით ფოცხიძის ბენდი, კარგი ბენდი. ლეგენდარული ჯგუფია, მაგრამ არანაკლებ ლეგენდარული არის ჯგუფი მგზავრები, რომელსაც ხოვრო მოვიდეს. ანურად მოიქეცით, როცა ასეთი დივანი შეუკვეთით, იმიტომ რომ ჩვენ გინდოდა პატარა დივანი და რა იცი, მგზავრები მოვიდნენ. ხო, შეიძლება კარგი დივანები არის. კარგია, ესენი კარგი, ესენი. შეგიძლიათ წაიღოთ, მოკიდით იაფად და ხო შოუში თქვენი დივანით წახვალთ. ეხა ხოდა დიხართ ინსტრუმენტები. არა, ჩვენ ჩვენი დივანით მოვიდნენ. ზოგი დივანით დადის საკუთარი შოუებში, საკუთარი დივანი, ზოგი მდივანით. ჩვენ ვინმე ყოლია მდივანი? არა. მაგრამ მივიუწვით მაგით. კაია ხომ დივანია ყავს. არ არის ცუდი ხარ, რა თქმა უნდა, გააჩნია მდივანს და გააჩნია მდივანს ხო, მაგრამ ის ჩვენ თქვენ ხართ ძალიან კარგი ჯგუფი და ასე განსაჯეთ, რომ ზოგი თქვენი შემოქმედების რაღაც გარკვეული ნაწილი ფორჩხიძის შემოქმედებაზე მეტად მომწოთ, მაგალითად. თქვენი პოლიციის ჰიმნი ფორჩხიძის პოლიციის ჰიმნზე კარგი არ არის. ჩობია. ნოპია. მე ესე მგონია, რა ვიცი, არ მეტად მეტად. ის ჩემი არ არის. ჰა? ის ჩემი ჰიმნი არ არის. ეს მათი საავტოროა, პოლიციის ჰიმნი, ამათი სიმღერაა. ხედავ რა, ნახავ ეს არის. არა, ეგრია, მართლა ეგრია. მოკლედ, ის ჩემი სიმღერა არა. ხო, ოღონდ მოვილაპარაკოთ რა, რა არის? რა, რა, საიდან გაიტიშა პეპიჩკები? ხედავ. ჩემ ახებს ნიშნავს რა. ვაფშე არ ჩაიწერა არაფერი? მე არაფერი. ესა? აბა ესენი მაინც მას ადიღებენ. ესა? ესა? მითხარით, რომელი და საიდან არის? მე მგონი ჩემი არის. ხო, თუ ამისი არისო, თავიდან უნდა ჩავწეროთ რა. რამდენი ხარ, კაცო? მე თვითონ გამრავლე. ესე იგი, ძალიან სწორად მოიქეცით, რომ აი ამ ხელა დივანი შეუკვეთეთ, იმიტომ რომ თავის დროზე იყო საუბარი, პატარა გავაკეთოთ ხო, მაგრამ რა იცი, მგზავრები მოდიან და კიდად გაგატანთ ამ დივანს და კარგი დივანები არის ესე. ხო, ესენი კარგი გამოვიდა, კი. რა ხდება? თქვენ ხარა. აბა ეხა ფორუნდა მესამეჯერ გავა. დიუნემ ხორდა გაჩქა. დიუნემ ხორდა გაჩქა. ვაფშე იქამდე უნდა გეხუმროთ სანამ არ გაგატარა. თავიდან უნდა გავაკეთო ვაფშე და გიგის ხეს დაიმე. ვაფშე ფეხი რო გაწმოფათო სა. თავი კაში. რამდენი ღმერთმა გამრავლო? მეორნი ხარ, მეორნი ხარ. დავტო, ნახევარ სახში დავტოვე. ნახევარ სახში დავტოვეთ. კაი, ხვატაშორის. ხვატაშორის. ხვატაშორის, რა კარგია რომ ასეთი ამ მიმართე დივანი. ჩვენთვის ხოლმე თქვენთვის, იმიტომ რომ პატარა გვინოდა და მე თქვენს რომ ეგებავ გზავრები მოდიანო და დიდი შეუკეთეთო. კაი დივანია. კარგი დივნები არის ფათაშორის. გაგატან. გაგატან. და მე სხვადასხვა შოუებში იარეთ თქვენი დივნი. ნუ ჩესმენ ნაჩქარი. კარგი იქნება სხვა შოუ რომ მოგვიწოდეთ. ისე ჩვენ შარვალამი რამიშვილის დივანი გვაქვს. დივანი თქვენ შორის აქებენ. ხო, აქებენ. აა თქვენი დივანი წაიღეთ. ხო. და ჩვენი დივნით მო. ჩვენი დივნი. გიტარი, ჩვენი გიტარი და ჩვენი დივნი. ძალიან კარგი. აა ესეთი იუმორი შევაცრულე. ჩვენ და ჯგუფმა გავრება. სხვათა შორის ძალიან ვაფასებ თქვენ შემოქმედებას, შენ შემოქმედებას და მგონია რომ რაღაც საკითხებში დავით ფორჩხიძესაც გადაასწარი. მაგალითად მე შენს მიერ შესრულებული პოლიციის ჰიმნი უფრო მომწონს ვიდრე დათო ფორჩხიძის პოლიციის. რაღაცა უფრო ისე. არა, დათო რა შეიძლება. მართალი. ეგრევე დამეთ. ხო, კარგი.
ოღონდ ეხა ბიჭებო მოვილაპარაკოთ რომ მე კაი ბიჭობაზე და ქუჩის ბიჭობაზე პრეტენზია აღარ აქვს. ეგ თავიდანვე აღარ მქონდა. აი ამ ეტაპამდეც არ ხო. ეგ როდის პეტილი იყო თავიდან. ეგ იმდი ხო გამოვიდა და ბათუმში ვარ დღამიათ 4 საათი და უკვე ხო იცი ღლარძუნი სიტუაცია რო არის ხო იცი უკვე აი დიღომი ერთად ვართ და ნახალოკელე მახელია წიეთ და რაღაც ხო იცი აი უბან რო დადის ხალხი რა. ხო და ერთი გოგო რომ იზნა 100 ბიჭი რომ მოყვებაც მეები და რაღაცა და მოავდი ვარ ჩემთვის და უცებ ტიპი გაიჩი და მაგარი ისეთი როჟაი ხო ერთი გიგა ხო გიგი ხო ხან ერთი მოდი ბიჭო პოლიციანსო რა ბონში უღერი ხარო აო ამე ქუჩაო რაღაცაო და მე და ქუჩა ხო გასაგები ხო და ესე უთხარი მე და ქუჩა და ხო ბიჭი განიხარ ინარის აი ესე კაი ბიჭი და გავიდა ხო და ეგ არ ყובה მაგრამ მე ანალოგიური შემთხვევა ვიცი ვორჩიდესაც ეგრე უთხეს და რომ მისცა წიხლი რაო ბიჭო შენო და დაუძაბა არა უშავ ეს მომღერალი კი არ ვიყავი არა ეხა ამას ესეთ საქმებია გაკეთებული ცნობილი ოჩხუბარი და ცნობილი გამრჩევი საქმე. თავის დროზე დადიოდა ავტორიტეტებთან და აი აქ მელიზმი ესე თუ არა და ესე სწორია თუ არა და ავტორიტეტებს დამუშავა. შენ რა სექსი ხარ თქვა თუ აი რა მაღაზე პრაგონი იყო რა. პრაგონი იყო. არ დაუშავოთ მაღაზე ხო. დალიო თუ გიყავს ბიჭო? დალიო. დია ბუნებრივად ხო ბუნებრივად ხო ქართულად ანუ ქართულად ვიცი ქართულად და ქართულად არა სულად ეგრეც არა აი მაგარი ისტორია მოყვა დალევაზე მიდი აბა გახსოვს მაგას რა დამავიწყებს 2009 წელია ალბათ ესე და აი დღეობა არის ახალციხობა არის ხო და რაღაც ძალიან უცნაური კონცერტი იყო იმიტომ რომ სამი განსხვავებული თავიდან იყო ვატოკახიძის ორკესტრი ანუ საოპერო ყველაფერი მე იყო ლექსენი და მე ვიყავ ჩვენ ხო რაღაც ვერ აღვიჩი რაღაც აი მე დახურეთ ხო ნაზავი იყო ანუ უცნაური თავიდან მინდა მე ხელები მაღლა ყველა და მე ჩვენ საუბინოში რაღაც ანუ ისეთი ამბავი იყო ხო და ჩვენ გვქონდა ეგეც ტრადიცია რომ კონცერტამდე სანამ გავალ ნახავარ საათად ადრე თითო ჭიქა რომ მე ძალიან არ გავბანცავდეთ ვისკის ან კონიაქს გააჩნია რასაც შემოგთავაზებენ ხოლმე ახალციხეში რაიდერში ხო გიწერია რაიდერში მაშინ არის ხო რაიდერ აგა პროშოიც და რაღაცა ხო და გეტყობა გეტყობა გრასამობ ხო და ისა რა ქვია ხო და დაიწყო ლექსენმა ლექსენს ვკითხე რომ ლექსენმა რამე სიმღერას ვღენიმეთ კი რა და აი 45 პროგრამა მაქვს და 1-2 სიმღერა რომ იმღერა ვღერო და მინუსი ეგრეთ წოდებული მინუსი ანუ ცოცხლად ვღერო და მაგრამ იყო ნუ იმას ფონოგრამა ფონოგრამა იყო ცოცხლად ვღერო და ხო და ჩვენ სანდროს აბა შევხვდი და ყოველ მთავარი რომ მამაჩემი წამოყარო შვილო ახალციხეში ხომ მიდეხარო კი მეთქი და იქო საქმე მაქვს მეო და გამოყვა მამაჩემის და მამაჩემ რაღაც საქმე გააკეთა და იქ წავიდა 1-2 ჭიქა და ჰაჰა გავდივარ და ბიჭო გაეჭედა ლექსენს ეს შენი ფონოგრამა ერე ერთი საათი ოდოდით სანამ ლექსენის ფონოგრამას გამოასწორებდნენ ხომები? ხო, და ამ დროს ფიანობა გოდეთ საათ ნახევარი და ამ დროს როგორ დავთვერით იცი აი გაცა პატრონს ვექს აი თან ამ დროს ხო დაგვინახეს და საქართველოსში ვარ არის დაცვა ეგეთი არ არსებობს კონცერტი დაცვა არის ვისაც უნდა მოსვლა მოდის მო ნახვაგინე მოდი ბრატ არ არის პრობლემა შემოდის მო რა არის მუსიკოსები კი არის ჩვენები არიან ბიჭო რა თქვა ეხლა ამ მომზადდება და ბიჭო თელი ახალციხე უკან მოვიდა ქათამი ღორი ვინო როგორი კი პიატყდა იცი აი სასწაული და აქეთ ლექსო მოძრავ ნერვიულობს და აქეთ ახოიც ლექსო ნუ ნერვიულობს და ხალხი ეუნება მე რა მოხდაც მო ჩართოვენ მაგ მინდისკებს აძე ვარ მე ხლა ყველა ბოდი დალია და ლექსო დადის ნერვიულობს და ესე გავწყდით აი როგორი მთვალები ვართ იცი აი ძალიან ხო და მამაჩემს მამაჩემ თამადა იყო რა შულობს გასაგებსა და რა ხო და ძალიან მთვალები ვარ გავიზნე ხავ და ბევრი ხალხია რა ახლა ნუ ხო ხთე ძირთან გასართობი არაფერი არ ხომა წელიწადში ორი კონცერტი ორიდან ერთი და მთელი ახალციხე იქ არის რაიონები და შეკრები მე და რო გავედით და ნელა ო აი მე ხო და გავედით ბიჭო და ძამთრალები ვართ და ხოლმე დაიწყო სიმღერა და არ გვემღერება რა აი მართა ეს ჩუკჩუკის ხასიათი და გავდივართ და თქვენზე кай ხალხი და აქ ჩვენ მოვედით იმიტომ რომ ლაპარაკობთ აქეთან გვეძახს რომ იმღერეთ თან ერთი რა იყო ერთი წოდი ამას არ ხსოვს ვიღაცა მისროლა წელი რომ აი გიომსგან რაღაცა ნინოს რაღაც სიმღერაო და ვიღაცა ეს იდეა მოეწონა და გამოუშვით დაგვაყარეს და დაგვაყარეს და თელი ჯგუფი ვაფშე აღარ არ დაღარგველი რა კითხულობთ აქეთ მე ვკითხულობ ვიღაცა მე მესროლა ვიღაცა სიმასესო და კითხავს და ესე ვიცი თელემო ორი იმღერეთ და ამ დროს ჩვენ მოიცა ერთ ზოგი გაძო რაღაც თემე მიდის და ერთ ორი სიმღერა მომთან მე ზარულებს შევიჭერ მუხლებზე დადგომებით და რაღაცე მუხლებს დადგონა შავ ვერაშო სხვა სხვაგან არის ხო ხტები და რა ქე ამ დროს უცებ
ღერი და უცებ მოდის მამაჩემი ვიღაც ერთთან ერთად. გაიგე სცენაზე, სცენაზე რა მამაჩემი ვიღაც გამოდის ხო? ტიპთან ერთად მოდის და ან რა ყველაზე მაგარი რა არის? სიგარეტი მოაქვს. დოცი შენ ახო დაინახა ვიჭერ მამით ხეს და სიგარეტი მოტეხა. გაიგე შენ სხვა. ბავშვობაში რო ტეხავდი ხო სკოლაში ეს მოტეხა და მოვიდა და ამ დროს ღერი ვარ და უცებ ვიღაც მარტო გავღე და მამაჩემი ხელია გადახვული ბავშვზე. იგი ბიჭო. და სულაც იმღერ იგი ესო აი ბიჭო ძაღან გავიცან ერთად დავლიოთო და თქვენი სიმღერები მოწონს და ერთი ამასთანო ერთადო ეხა რამე რო იმღეროთო უარი არ მითხრაო და ამ მამა მეთქი მუშ რაღაც ამის მამაჩემი წარვადგინე იქ მამაჩემო ხალხის წინ ამასთანო ძლივს როგორც იქნა დამთავრდა ეს კონცერტი და მორჩა და გვირეკავენ ყველა იყო პირდაპირ ეთერ გურმე გურმე და ჩემი ზარე ყვა და იქ მამაჩემს რა დღე და შენაზე რა გიდოდა სიგარეტი როგორ იყავ ბავშ ნუში ხე მაჩა არ ვიზოდი გასო და აი ეს პორჩიდე რამე თქვი ამ ტიპს ძალიან მაგრები არიან და კარგათაც ხუმრობენ კარგათაც ღერიან და რაც თავარი ხალხს უფრო კარგად ხუმრობენ თუ უფრო კარგად ღერიან ა ჩავჭრელი კითხვა კარგი სიმღერები აქვს რა და ძალიან მადლობა და მე ვიცი რომთვის უცებ ვიტყვი რა ჩვენთვის ყველასთვის არის დიდი პატივი რომ ვართ დათოს თან ერთად ვიცნობთ ამ ადამიანს რომ სახეზე დიდი ჯგუფი არ ყოლია და მე დღეს ვიმღერებ ამ ადამიანთან ერთად სამწუხარო ქართველებისთვის რომ დათო ჩემგან ჩემგან ვიფასო ტელემაყურებლებო გადავიდეთ სიმღერაზე, სიმღერას რომელსაც ერთად შევასრულებთ, სიმღერას ქვია თვარე არის ჩვენი ერთ-ერთი პირველი როდის დაწერეთ ეს სიმღერა? 2006 წელს დავწერეთ ეს სიმღერა და ძალიან გვიყვარს არის ჩვენი თილისმა. ხო. იმიტომ რომ ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც მაშინ ბლუტუსობია იყო მაშინ. ხო და ბლუტუსობიაზე რომ ჩავწერეთ, ესე გავრცელდა და ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც რაღაცა გააკეთა ჩვენ ხო რა ყოფილიყო ეს სიმღერა ალბათ ჩვენ შეიძლება არ დაგვეკნა იმიტომ რომ რაღაც მუხტი მოქცა და ძალიან გვიყვარს და თუ ერთად შევასრულებთ იქნება ჩვენთვის ძვირფასო ტელემაყურებლებო მე გემშტოვები შემდეგ შაფათამდე ხოლო ეთერს ჩვენს ეთერს დათო ფორჩხიძეს ჯგუფ მშვენიერ ჯგუფს გავრებს გზავრებს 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 ესე ჩი გვარ დაცხადებ ხო უკრაინ გრუპა მსგვერიები და არა გადამიო რომ გზავრი ნუ აიდინ უბი გზავრები ხوارე როცა მთვარი ვარსკვლავებს ნახავს როცა ხარი მოყვებას ღავებს როცა ღამე მისურვებს გვილდილს მაშინ ვიცხებ უმიზეზო ფიქსა მოლოდის არ უჩანს ბოლო ცხოვრება გარბის ფიქრები მხოლოდ არ მინდა არ მინდა არა თვარემაც მიმატო შინ ვიწებ უმიზეზო ფიქსა მოდინს აუჩანს